მოგესალმებით, დია ჯიზე. მსახიობმა თაკო ტაბატაძემ დღის პოსტში მისი და მომღერალ გია ბაღაშვილის დანგრეული ოჯახის შესახებ პირველად ისაუბრა და დასმულ შეკითხვებსაც გასცა პასუხი. Პირველი არის, რომ ოჯახის დანგრევა შინაგანადაც განგრევს. Არავინ გეგმავს, რომ ურთიერთობა, რომელიც სიყვარულით იქმნება, რაღაც დროს დასრულდება. Თავიდან ძალიან რთულია. Ამიტომაც არ მინდოდა ამ თემაზე საუბარი და არც ვსაუბრობდი. Ძალიან ძნელი იყო და ახლაც ძნელია. Ყოველი ასეთი წინააღმდეგობა საბოლოოდ აძლიერებს ადამიანს. გამოცდილებაა ურთიერთობებისა და ცხოვრების მიმართულებით. Სიმართლე რომ თქვა, ჩემი ოჯახისათვის უფრო რთული იყო, რადგან ძალიან ციული ოჯახიდან ვარ. Ძალიან დიდი ბოდიში მინდა ვთქვა საჯაროდ, რომ ამხელა სტრესის წინაშე აღმოჩნდა ჩემი ოჯახი. ჩემთვის თვითონ ფაქტი იყო რთული, რომ ეს მოხდა 3 წლის წინ და ოჯახი დაინგრა. ამბობს თაკო ტაბატაძე. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირად, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.